არასოდეს არ დაფიქრებულან ფუტკრის მეპატრონები, რომლებიც ფუტკას ათავსებენ დიდ მინდორში, სადაც ხეს საერთოდ არ არის, გამიგეთ? მაგრამ რატომ არ უკვირდათ ძველ მეფუტკრებს, მაგალითად, რომ აი, როდესაც მინდორში იყო განლაგებული ფუტკრის ოჯახები, ის ოჯახში ძალიან ბევრი დიდგელი შემოდიოდა. აი, საიდან? იქ ხისებო არ იყო, იქ ხარ იყო სადღაც ნაპრალები და ახეთქილი ხეები, მარტო იყო ყვავილები. აი, მეცნიერება მივიდა იმ დასკვნამდე, რომ გაეგო, რაში იყო საქმე, თურმე მინდორის პირობებში ყვავილების, აი, რასაც ჩვენ ახლა თემაზე ვლაპარაკობთ, რომ ყვავილების მტვერსაც ბალზამისებური შრეა, გამიგეთ? და აი, ზუსტად მინდორში განლაგებული ფუტკრები სარგებლობენ აი ამ ყვავილის მტვრის გარსის გახსნით, წებულგამორჯვნით, წებოვანი მასით, იქიდან ამზადებდნენ დინგელს. ამიტომაც დინგელი ორი წარმოშობის, ორი სახის, ეს არის ცხოველური წარმოშობის დინგელი, რასაც მე ახლა ვლაპარაკობ, და არის მცენარეული. ამიტომ ჩვენ ვიცოდეთ, რომ მცენარეული წარმოშობის დინგელს აქვს ცოტა მუქი ფერი, შეფერილობა, ზოგი მოშავოა, ზოგი წაბლისფერია, მაგრამ უფრო მეტად, როდესაც მინდრის ყვავილებიდან შემოსული დინგელი გროვდება სკაში, იმას უფრო ჩალისფერი აქვს, გამიგეთ? და აი, ფუტკარი ისეთი ჭკვიანი მწერია, სადაც საშუალება აქვს, რომ ორივე სახის დინგელი მოაგროვოს, პირველ რიგში აი ჩალისებულ დინგელს ახმარს უჯრედების ამოსაპრიალებლად, გამიგეთ? აი, სადაც ბარტყი უნდა გამოიზარდოს, რომ ალბათ გრძნობენ, რომ ეს ხარისხით უფრო უკეთესია, ვიდრე დაუშვათ ხებიდან გამონაჟონი წვენი რო ამიღო. მაგრამ რა თქმა უნდა, დანიშნულება ფუტკრისათვის ერთი და იგივეა, რომ იმან უნდა ამოქოლოს, და კი ამოქოლა, მაგრამ სამედიცინო მნიშვნელობითსათვის კი ნამდვილად უკეთესია, რომ ეს არის ყვავილის გარსიდან გამზადებული წებოვანი მასა მიიღოს. ეს საკითხი შესწავლის პროცესშია, მაგრამ მე დამანჯერებლად შემიძლია თქვა, იმიტომ რომ პრაქტიკულად, როდესაც თქვენ იმუშავეთ ფუტკასთან და მინდორის პირობებში, იქნებ თქვენ ნახავთ იქაურ დინგელს სულ სხვა ფერისა. ეხლა რა უბედურება დაგვემართა ეხლა ჩვენ? რა უბედურება? წინათ მაგალითად ას ბაქო ჯეიჰანი იყო, ას აზერბაიჯანის ნავთობის მილები გადიოდა საქართველოში, კი იყო ცალკე მოსახლეობის გარეშე დარჩენილი, და ფუტკარი დანავარდობდა ტყეში და ტყიურ ცხოვრებას ეწეოდა, ველურ ცხოვრებას, რასაც ეხლაც ეწევა. მაგრამ უბრალოდ კულტურულ სკეპში ყავს და ჩასმული ფუტკრები, თორე ფუტკრები იმავე საქმიანობას აკეთებენ, ისეთივე პროდუქტებს საქმიან, როგორც ველურობაში ცხოვრობენ. ადამიანს ჯერ ფუტკრის ცხოვრებაში ესეთი ძირეული ბიოლოგიური ცვლილება არ გამოუცდია. ფუტკარი ისევ დარჩა ისეთი აბორიგენის ჯიში, ადამიანის გარეშე. ჯიში სიტყვას კი ვხმარობთ, მაგრამ ეს ზოოტექნიკური ტერმინია და სადაც ჭირდება ვიხმარიებთ ხოლმე. ეს არის ფუტკრის სახეობა, ჯიში არ არის. რატომ არ არის? ადამიანს არ შეუქმნია, ის ბუნებამ შექმნა ადამიანის გაჩენამდე ძალიან ადრე. ეხლა მე ცოტა გადაუხვიე, მაგრამ ამიტომ რახანმე დინგელი ვახსენე, ამიტომ საჭიროდ ვცანი, რომ ეს საკითხი თქვენთვის მეთქვა. ესე იგი, ფუტკას თავი იმიტომ აქვს მაგარი ქიტინით, ზუსტად რომ ამ ყვავილის მტვრის გარსიდან მოაშოროს ეს წებოვანი მასა. წებოვან მასას გადასცემ ზევით ყო ფუტკას, ეს ფუტკარი წაიღებს, თქვა მიმღები ფუტკარი, იმაში მერე ცვილში გაურვებს და გამზადებს საგოზავს. ფუტკარი ეკონომიის პრინციპზე ცხოვრობს. რას ნიშნავს ეკონომიური პრინციპი? რაღა შორსავიდე, აგერ აქამაგ ეს წებო. იმან ხარც, რომ ადამიანი ხმარობს მაზების დასამზადებლად ან მედიცინაში ტკივილ გამაყუჩებლად, ეგ არის ის იმან. იმისი დანიშნულება, რომ ამოლესოს და დაუპატიჟებელ სტუმრებს შესვლის საშუალება არ მისცეს, და აგრეთვე ოჯახის მისაფრენი ფიცა საჭიროებისა მებრ გაადიდოს, ზაფხულში შეამცირდეს და ზამთარში თითქმის ჩაკეტოს, მარტო ორ ფუტკას რომ გაზრომა და შემოზრომა შეიძლება ისე დატოვოს. პროპოლისი ხო იმას ნიშნავს, მე წინა ლექციაზეც გითხარით, რომ პროპოლისი, რომ გადავთარგმნოთ თავისი ნიშნულობა ბერძნული სიტყვა, პოლისი სახელმწიფოს ნიშნავს, პრო სახელმწიფოს წინ. ესე იგი, მაგას ჭიშკარი სახელმწიფოა თვითონ ფუტკრის ოჯახი, და ეს ჭიშკრად ითვლება. თუ უნდა მაგალითად აქტიური ცხოვრება დაიწყოს, ჭიშკარს გაახსნის, თუ უნდა რომ ჩაკეტოს,
ჩაკეტავს, მაგრამ თლიანად არ ჩაკეტავს, რატო ჰაერი ხო სჭირდება, ამიტომ საჰაერო დაუტოვებს გზას შემოვიდეს. აი პროპოლისის მნიშვნელობაც ეგ არის რა, მაგრამ ახლა მედიცინამ რომ შეისწავლა პროპოლისი მთლიანად და მისი ღირებულება დაინახა და მისი გამოყენება ჩათვალა საჭიროდ მედიცინაში, რა თქმა უნდა, მაგრამ უკვე თავისი მიმართულება მიიღო და ოდითგანვე ცნობილი იყო პროპოლისის ღირსება. ჯარში რომ მიდიოდა, მე ომარი, მე ეს გავიმეორო კიდე ესა, ვინაიდან ტელევიზიის საშუალებით ჩვენ კიდე ხალხი გვისმენს, იმანაც დაიგოს, თუ რა ღირსეული მნიშვნელობა აქვს პროპოლისს, რომ ჯარში რომ მიდიოდა, დედა შვილს ორ პროდუქტს ატანდა, ერთი იყო ქუმელა, ქუმელა იყო რა, ქერი, დაფთვილი, თაფლში არეული, ქუმელას ატანდა, როგორც მაღალი კვებითი ღირებულების პროდუქტს და მაშინ არის თოფები იყო, არ ბომბები იყო, არაფერი იყო, ხმლით ბრძოლა. ხო ეს ძველ პერიოდიდან ლაპარაკობდა. მეორე პროდუქტი იყო პროპოლის მალამუს ატანდა. უკვე იცოდნენ, რომ პროპოლისი შეგვეძლო ჩვენ ჭრილობა, თუ ეგ დაკაცული ექნებოდა, ჩირქვანი პროცესები ვარ განვითარებულიყო, ამას ატანდა. ესე იგი, მე ამით რისი თქმა მინდა, რომ ფუტკრის პროდუქტებს ძალიან დიდი ისტორია აქვს, რომელიც შემოინახა საზოგადოებამ დღემდეც კი მოქმედია და იმაში ბზარი არაფრის შეტანა შეიძლება მაგ პროდუქტებში, რომ არ არის მართალი და არის შეხედულება, რომ შეხედულება კი არა, რა ვქნა, სიმაგინჯე ყოველთვის არის ხო ცხოვრებაში, არიან ეგეთი ადამიანები, რომ ფალსიფიცირებას აკეთებენ, მაგრამ აქ ძირითადად უცოდინრობით არის გამოწეული. რატო იცით? აი თუ დაიმეფუტკრებაში რომ დასაქმდებით, ნახავთ, რომ საფარი ტილო სულ მაზუთით არის დაფარული, ან ასფალტით არის დაფარული. რატო? აღარ წამიდა შოს, მე ვგითხათ, რომ ეკონომის პრინციპზე ცხოვრობს მეტი. აგე რა ასფალტი დააგეს, მაზუთი ყრია. აგე რა ბაქო ჯეიანის გზას აკეთებენ და სულ ყველგან გუდრონი სჭირდება. რაღაც წავიდეს ტყეში და ღრეში და იაროს, რომ საქა თავის მიზანს ხო აღწევს, აფთიაქარი კი არ არის კაცო ისა. აფთიაქარი ჩვენ შევარ ხო ხალხმა ფუტკას, იმიტომ რომ მართლა ბუნებიდან მიღებულ პროდუქტს ხვის, ის მართლა აფთიაქარია. მაგრამ ამანი თავისი ხრეტილების ამოსავსებად აგე ისა ნახა მაზუთი და ადგება და რაღაც შორს წავიდეო, ყველა კი არ მიდის, ზოგი მართლა კარდინგელს ეძებს, ზოგი კიდე აქეთან იქაც ახალტურებას ივათაც ისიან და ვამთავარებდი ყოველთვის საირმის ხეობაში. ერთი ფუტკარი სულ მწვანე საღებავი მოქონდა, ვიჟდებოდი კაცო, საიდან მოიტანა მწვანე, ვიყურებოდი ყველა სახურავზე, ვიყურებოდი, ვერ ავხედავდი ვისა აქ მწვანე სახურავი, იმიტომ რომ მე ეს ხო ვიცი ფუტკრის თვისება, რომ ეძებს წებოვან მასას და თუ ახალი საღებავი იქნება, იმას შემოიტანს და გამოიყენებს, აი ამ საგოზარი დასამზადებლად და გავგიჟდი და არცეთია იყო მარტო ერთის გამო, ამდენ 60-ის გამო ყავდა და ერთის კაი იყო ეგეთი. მე დავიმახსოვრე ეს გადა საიმის ხეობაში რომ წავიყვანე სამთავაროთ, არა ისკა ისევ მწვანე ფერისას ეზიდებოდა. ესე იგი რაღაცა ბევრი რამეა კიდევ შეუსწავლელი, რა იყო იმ მწვანე საღებავში ისეთი, რომ ფუტკარი დაინტერესა, გამიგეთ და რაც შეეხება მე ფუტკრებს, ეხლა მე ფუტკრებმა ხო იცი როგორ უნდა შევადგინო, შევაგროვოთ დინდგელი. ერთ-ერთი დინდგელის შეგროვების წესი არის ის, რომ უნდა საფარი ტილოები, რომლებიც არის ძალიან გაშლენთილი, ამ წებოვანი მასით იქნება გუდრონი თუ იქნება სანთლის და ნამდვილი დინდგელი დაფარული და რატო ფარავს ამათ, იმიტომ რომ მას არ უყვარს ბოჭკოები, რომ შორის მანძილი რომ ჩანს, იმიტომ რომ არ უყვარს, მაგას უყვარს მტკიცე ზედაპირი. მტკიცე ზედაპირი რატო უყვარს? იმიტომ რომ ჩვენ შემდგომ ლექციებზე ფიშის მშენებლობას გეტყვის, ყოველთვის ფუტკარი ეძებს მტკიცე საფუძველს, რომ იმაზე ჩამოაშენოს. კაი და ეს რბილი ქსოვილი ვერ აიტანა ფუტკარმა და დაღღნა. ან და შეავსო აი ამ გუდრონის და დინდგელის მასით. ამიტომ მეფუტკრებს ჩვენ ვასწავლით, რომ დინდგელის შეგროვისათვის ნუ მოვიქცევი, მოვექცევით უდიერად ტილოზე დარჩენილ დინდგელს და ან საბოლებში ნუ ჩავყრით. ისე სხვათაშორის ბარემაკა იმასაც ვიტყვი, რომ თუ მაგალითად დახეული ტილოები გაქვს და ღალიანობაა ხოლმე, უღალო პერიოდში არის, იმიტომ რომ ქურდობას გაჩეს ის დინდგელი რომ ისვის და სუნსტო გამოყოფს სანთლისა, ეს აღიზიანებს სხვა ფუტკრებს და შეიძლება ქურდობა მოხდეს. მაგრამ როცა ღალიანობის პერიოდია, მაშინ ქურდობისთვის არასალია ფუტკას, იმას ეჩქარება ნატურალური პროდუქტი მიიღოს, ვიზე თავდასხმა მოახდინოს და ერთი ოჯახი დაესხას მეორეს და იქიდან მოიპაროს თაფლი. გამიგეთ? ამიტომ
მეუბნებით მეფუტკრებს ესეთი ტილოები, რომლებიც არის გაშენთელი, აი დინკენ სურათებში ხო გინახეთ, ახლა შეიძლება დამწყებები ხართ, მაგრამ ხო მაინც აი ვიდეოში მასალაშიც იყო ეგეთი ნაჩვენები. გადააბრუნეთ, მინდა თქვენ იმუშავებთ, გადააბრუნეთ მზეზე. მზე დახედავს ამას და დაარბილებს. ასტამი ხო სტამესკას თუ ვეძახით. იმ სტამესკით ესე ჩამოწმილი, შეგიგროვდებათ ესეთი დინკენის მასა, ხო? მე ამას მეფუტკრი იღებს, აგუნდავს, ჩავდებს იმ ტომარაში, ან იმ ქილაში, სადაც დინგელი შესაძლებელი ადგილია. გამიგე, ჩაყრის იმას, ნამდვილ დინგელსაც მეაკოლი, ამას ხო არ ისმის ისემდე იმდენად არა, დინგელას ჩათვალა ეგა, გამიგე, იქო შეერია ამაში. მე ხშირად არის რომ სანთელს რო აბარებენ დინგელიანად, აი ამ მოგროვილი მასალასთან ერთად ადნობენ სანთელს. სანთელში თუ შეერია დინგელი, დინგელს უფრო მეტი ხვედრი წონა აქვს, ვიდრე იმას აქვია. სანთელს ფიჭას რომ დამზადებ, ხშირად ფიჭა ინგრევა, ფუტკარი რომ აშენებს არ მოსწონს ეს, იმიტომ ძიმია დინგელიანი ადგილი და ჩაენგრევა ხოლმე და ვერ აშენებს ფიჭას და ყველაფერს ადამიანი ფიქრობს უიმე ფალსიფიკაციაა, სინათლეში ფალსიფიკაცია არის, მოუფიქრებელი არ იცის წესი და გააკეთე, ისიც შეაყოლა ან გაუბევრდა მასალა, რომ ფიჭები მოამს ბევრი გააკეთოს, გამიკეთ, ამიტომ ხშირად ხოლმე უცოდინობით არის გამოწვეული. დიდგელი უნდა იყოს წებოვანი, არომატული სუნი უნდა გახვეს. ასე რომ მაღაზიის გამყიდველი უნდა იყოს გარკვეული მაგსაკითხში, როგორი დიდგელი მიიღოს. აი ტომარით რომ მოუტანე ჩაფსხნილი რო არის, ამხელა მოშავ ფერის რაღაცები მიხვდი რა, არ ეს დინგელია რა. აი დინგელს უნდა ქონდეს ჩალისფერი, მომწვანო, მოპრიალებული ფერი. რატომ გითხარ პირველ ლექციაზე, რომ აუცილებელია როდესაც მუშავ წინ საფარი ქონდეთ მეთქი, უნდა იყოს გაკეთებული წინ საფარი. წინ საფარს უნდა ქონდეს ორი ჯიბე. ორი ჯიბე რო გექნებათ, დინგელი, სანთლის ანათლები და ყველაფერი ამისთვის ძალიან კარგია. ესე გადმოუკეცეთ ჯიბეს, რაც სელოფნის პარკი, გამიგი ჩადებული და იქიდან რო აიღებ ჩადეთში, გაჩადე მე პირი მოუკარეთ. მთავარია რომ ნაჭერს არ მიედოს დინგელი. რატომ იცი? კი ამოიღე, ამოატრევ ამ დინგელს ჯიბიდან, თუ სელოფნის პარკი არა გაქვს ჩადებული, მაგრამ ეს დინგელი თავის არომატს, თავის სუნს გადასცემს ჩვენ წინსაფრის ბოჭკოებს და სულ და მუცელზე თუ შეგესება ფუტკარი, იმიტომ რომ ეს აღიზიანებს სხვა ფუტკას და ისევს იმ ინსტინქტს რომ დაგესხმას დაგესხას თავზე. გამიგეთ, ამიტომ ცელოფანის პარკში ჩაგროვილი მოუყვეთ მე პირი და დადეთ მეორე ჯიბისთვის გვინდა, მეორე ჯიბე იმისთვის გვინდა, რომ მეფუტკრებს აქვს ჩვევას, სულ ხელში უჭირავთ ასტამი. ესე როდემდე ივნიან სულ ასტამით, ხო? ადგილი უნდა ქონდეს მეორე ჯიბეში, ჩადებული გექნება ასტამი და როცა გინდა იმუშავებ და გარდა მაგისა, რა თქმა უნდა, ყუთიც უნდა ქონდეს, ეგ ახლა იმერს აღარ გავიმეორებთ გასულ მასალას. აი ესე უნდა შეაგროვო. ერთი ვიდეო ფილმი იყო და გაჩვენეთ, რომ ბანკა იდგა ესეთი შიშის ბანკა იმაზე სკაზე და დინგელს ოიღებენ შიგადდნენ, ეგ სწორია, ძველი გადაღებული კადრები იყო და არ იცოდა. ეს რომ გადავარდებაზე ბანკა გატყდება, დინგელი დაიპნება იმაზე მიწაზე და მერე საძებნელი გაგიხდება და დარჩება ეს დინგელი აუთისებელი. ყოველ ნამცეს უნდა უფრთხილდებოდე, იმიტომ ყოველი ნამცეცის შექმნას თითქმის თავი შესწირა ერთეულმა ფუტკარმა, რომ ის პროდუქცია შეექმნა. ამიტომ პატივიცეთ ფუტკრის მიერ ეს გაწეულ საქმიანობას.